Ძალიან საინტერესო იყო გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს წარმომადგენლობის ჯგუფთან ერთად მსჯელობა თუ რა პრობლემებია დღეს ტურიზმში პანდემიის შემდგომ ეტაპზე და როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ამ პრობლემებს და ვეძებოთ გამოსავალი ამის შესახებ ზურა პავლიკაშვილმა უმეტეს აღმასრულებელი საბჭოს 112 ხდომის პირველი ნაწილის დასრულების შემდეგ მედიის წარმომადგენლებს განუცხადა მისივე თქმით ჩამოყალიბდება თბილისის დეკლარაცია რომელიც მომავალთო ეპში ტურიზმის განვითარების გზებს დასახავს როგორ ვაქციოთ გამოწევა შესაძლებლობა დრაში ვიყენებთ მწვანე ქვეყნის სტატუსს და რა გამოცდილების გაზიარება შეგვიძლია სხვა ქვეყნებისგან სალომე მეცხვარიშვილმა მოისმინა დღეს შეფასებები სალომე საღამოშიც ბექა კორონავირუსის შემთხვევების მატების მიუხედავად საქართველოს ჯერჯერობით მწვანე ქვეყნის სტატუსს ინარჩუნებს და COVID უსაფრთხო ქვეყნების სიაში შედის ამის მიუხედავად საქართველოში საკმაოდ მკაცრი შეზღუდვები მოქმედებს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარი ამბობს რომ საქართველოს ეს სტატუსი შესაძლებლობად უნდა გამოიყენოს Post-pandemiul perioadei. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ტურიზმის სექტორში საქართველოსთვის პოსტკრიზისული ეპოქა უნდა იყოს შესაძლებლობა და გვინდა კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი, პანდემია ქვეყნის ტურიზმის განვითარებისთვის ვაქციოთ შესაძლებლობა. Ამასობაში უამრავი ადამიანი სვამს შეკითხვას იყენებს თუ არა საქართველო ეფექტურად მწვანე ქვეყნის სტატუსს. სტატუს კვო კი ასეთია, ოფიციალურ თბილის საზღვრები უპირობოდ ევროკავშირის 5 ქვეყანასთან აქვს გახსნილი დანარჩენი ქვეყნების მოქალაქეების ჩამოსვლის შემთხვევაში კი სავალდებულო კარანტინი მოქმედებს. ზოგიერთ ქვეყანასთან საზღვრები კვლავ დაკეტილი რჩება. ამასთან ამ დრომდე რეგულარული ფრენები სრულად არ არის აღდგენილი და მხოლოდ ლიმიტირებულად სრულდება. Ჩვენ ძალიან გვფრთხილდებით მწვანე ქვეყნის სტატუსს. მწვანე ქვეყნის სტატუსი არ ნიშნავს უკონტროლებას, არ ნიშნავს ქაოსს. Ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ თანდათან გავზარდეთ მობილობა, საკმაოდ აქტიურად ჩავატარეთ ადგილობრივი ტურიზმის ზაფხულის შეგულებების სეზონი, გავხსენით ბიზნესები, მაინც მოახერხეთ ის, რომ მწვანე ქვეყნის სტატუსის მქონე ქვეყანამ უმასპინძლეთ ასევე უცხოელ ვიზიტორებს, მართალია კონკრეტულად უსაფრთხო ქვეყნების და უსაფრთხო კორიდორების ფარგლებში. Ჩვენ მაქსიმალურად ეფექტურად გამოვიყენოთ ის სტატუსი, მაგრამ უნდა გვარად, რომ საფრთხე არ შეგვექნა ჩვენი მოსახლეობა. Ჩვენ, როგორც ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები, ვცდილობთ, რომ აი ეს ბალანსი შევინარჩუნოთ და თან ვიმოგზაუროთ და თან შევინარჩუნოთ ის უსაფრთხოების ზომები. Მე ვფიქრობ, რომ პირველმა 3-4 თვე პანდემიის შემდგომმა პერიოდმა საქართველო სწორედ ამიტომ განაპირობა მწვანე ზონაში და მწვანე ქვეყნების რიგში. Მაშინ, როდესაც საქართველოში მკაცრი მიდგომები კვლავ ძალაში რჩება, ქვეყანა უამრავ თანხას კარგავს შემოსავალს ტურიზმიდან. Როგორ არის სხვა ქვეყნების გამოცდილება და რას ურჩევენ ისინი საქართველოს? Მაგალითად, საბერძნეთი არის ის ქვეყანა, რომელმაც საკმაოდ კარგად მართა ვირუსი, 1 მილიონ მოსახლეზე დაავადებულთა რიცხვი 1300-ია. მიუხედავად ამისა, საბერძნეთიდან საქართველოში ჩამოსვლის შემთხვევაში ვიზიტორებს სავალდებულო კარანტინის გავლა უწევთ. სამაგიეროდ, საქართველოს უპირობოდ აქვს გახსნილი საზღვრები საფრანგეთთან, სადაც 1 მილიონ მოსახლეზე 6000 COVID შემთხვევა მოდის, ანუ საბერძნეთზე დაახლოებით 4ჯერ მეტი. Ნახოთ, რას ურჩევენ საქართველოს უცხოელი დელეგატები. საზღვრების გახსნა აუცილებელია, თუ გინდა რომ ტურიზმის ინდუსტრია რეალურად ამუშავდეს. Სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა სიტუაციაა. Როცა თქვენ ხართ ისეთი ქვეყანა, როგორიც საქართველო, რომელსაც სატრანზიტო დანიშნულება აქვს, ეს ალბათ ნაკლებად მნიშვნელოვანია, მაგრამ საბერძნეთისთვის საზღვრების გახსნა ფრენების აღდგენა ამ პროცესში ჩვენი წარმატების მნიშვნელოვანი განმაპირობებელი ფაქტორი იყო. ამ პროცესში ჩვენ ახალი ინფიცირებულების დაბალ რაოდენობასაც ვინარჩუნებთ. Მე მოუწოდებ საქართველოს მთავრობას მოძებნოს გზები, თუ როგორ არის შესაძლებელი საზღვრების გახსნის პროცესი. Ეს კიდევ უფრო გაფართოვება. Პირველ რიგში პრიორიტეტულია საზოგადოებრივი ჯანდაცვა, თუმცა შემდეგ მოდის ეკონომიკა და ვიცით, რომ ეკონომიკის გაძლიერებისთვის საჭიროა საზღვრების გახსნა. Ასე რომ საზღვრები უნდა გაიხსნას, მაგრამ იმ პირობით, თუ უსაფრთხოების ყველა ნორმა დაცული იქნება და თუ კი ყველა ტურისტი გზავრი ამ წესებს დაიცავს. ტურიზმის სექტორში ყოველთვის გვაქვს მოკლევადიანი და გრძელვადიანი პრიორიტეტები. მოკლევადიანი პრიორიტეტები ითვალისწინებს სამუშაო ადგილების შენარჩუნებას და იმას, რომ კომპანიები თუ
დანარჩენ. Am cotrit chenir ceva să cartolos întârobis mimat ikneba is rom daitsva samshao adgilebi da randomega chesazlobelia daisrom. Ruminati albat ert-erti bolo kveqana iqo sadats kafeebi da restoranebi gaixtna zogi pikrobda rom davaguiane zogi ki pirikis tsrapi nabijebistvis gvakritikebda pikrob titul kveqanas aks upleba tavad gadaqvitos da aris mati khalkistvis qolaze usaptqo da uketesi gamosavali. Aghnishnul ligans khada bebi gairos msoplio turizmis organizatsiis aghmasrulebeli sabchos khdomis padlebshi gaketda romelis tbilisi pirvelad imarteba ghonizdzieba paneluri diskussiebit ukve khvalgakrzeldeba. Madloba, salome, tsvarishvili iqo.